Batumis Meria Upasogas in Jovis Honiseba Mateheba Batumis Meria Upasogas in Jovis Axias Anuseps Honiseba Mateheba with such Chakriani diabetes. That's what the Swas Specialobis Akimibis Momsahurebas it falisineps. Sakwe Mokmedo Axia out Starvouts, that's Rauknober, some medicinal center, and medits Shichatar Deba. Garda consultatisa, the Shemot Mabisa, Missul Mokalakev, such a rebid and Gamum Dinare, Gada Etsemat, Shesaba Missimedic Amentebi, Glucometrebi, a seven damatabit Gadamisa Martebians, what the Swap of Felis Akimetan consult. Акция Ჯავახიშვილის ქუჩის ნომერ 3A-ში ჩატარდება მოქმედებს ხელი ხაზი 27-17-77 მობილური ნომერია 591-07-05. Რომელიც ძალიან ბევრ გართულებებს იძლევა და ამ გართულებების პრევენციის მიზნით და კონტროლის მექანიზმის მიზნით ჩვენ ვაკეთებთ ამ უფასო გასინჯვების აქციას. აქციის ფარგლებში აბსოლუტურად ყველა სპეციალისტი იქნება ჩართული, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს გართულებები ამ შაქრიანმა დიაბეტმა, ეს იქნება ენდოკრინოლოგი, ოფთალმოლოგი, ტრავმატოლოგი, დერმატოლოგი. Გარდა ამისა მოხდება მუცლისყრუს ეხოსკოპიური კვლევა, შაქრის ანალიზი ლიზის განსაზღვრა და საჭიროებიდან გამომდინარე პაციენტებს გადაეცემა უფასოდ მედიკამენტები.